და დაიწყო დასკვნისი ნაწილი დღევანდელი ფინალების. ახლა გვექნება ჩვენ რვა ოქტომბერზე კვეკას საშოვის, ეს არის 52 კილოგრამი ზონისი კატეგორიის ფინალი. ცითელ ფორმაში გახლავთ თბილისელი ალი კალოიანი და ლურჯი ფორმით რუსთაველი ლუკა კუბლაშვილი. შეგახსენებთ, რომ ამ წონაში ჩვენი ლიდერი არის სახი ლალახვევდოვი, რომელმაც მოიპოვა უკვე ტოკიოს ოლიმპიადის ლიცენზია და ის ამ ჩემპიონატში გაასპარეზობდა. ხედავთ, უჩაპუტოთ ასპარეზობენ კაცები. ამ წონაში ორგინჯოს ფეზიოვი უკვე გამოვლინდა, ესენი არიან ქუთაისელი გიორგი სიმილაძე და თბილისელი ნოდარ დარბაიძე. ჯოჯო თავეფების ისეთი დაზვება მიმდინარეობს. წითელი ფორმით ალი კალოიანი უფრო მაღალია შედარებით. Soldati. შედეგო აქტიურობა იყო ორივე მხრიდან, ორივე მოკლების ძირითადი ხელი მარჯვენაა, როგორც ხედავთ. შემჩნევა მიიღო მსაჯისგან არვიანმა. აი ხა იმ მარცხენა ხელი დარტყმულმა კუბლაშვილის მიაღწია მიზანს. შემდეგ შეტევა სცადა ალოიანმა, თუმცა ჩაახშვეს შეტევა. ახლა ოქტომბერში შევიდა ლუკა კუბლაშვილი და ამით პირველი რაუნდი დასრულდა. მეორე რაუნდი, ალოიანი კუბლაშვილი 52 კილოგრამი, ეს არის გაცდა პირველი ფინალი. პირველმა რაუნდმა შეცვლა თანაბარ ბრძოლაში ჩაიარა. ალოიანმა შეუტია ხო კონჩეტევაზე. ვ
ვარ ისეთი უშედეგო მონაკვეთი ორივე სპორტსმენის ისე ორი დისტანციიდან ცდილობს ბრძოლას შესაბამისად შედეგები დათმები ნაკლებად არის Kulaşulis var da atma maçına gelip mi yaptıya mizans. Odna uyu bir de sobak, uç formaşı muras parazı. Rustavel Luka Kulaşulis çem yazmit vasak virulia. Kola pevdiye zinna, ise ti taktik olayım, ortam zulamim dinare ops. Ასეთი აცილებს ახლო ბრძოლაში შეშფას ორივე დისტანციიდან ამჯობინებს კრივს. ეს ოფრივი შეტევა ესეც უშედეგოდ დასრულდა. ახლა კუბლაშვილმა წამოიწო შეტევა ესეც უშედეგოდ. Შემდეგ ალოიანმა მიაღწია მიზანს. Sulya tanabari ortak zorla gagucirde bu konu için tavsiye imiş mi hadut? Cici o bir toplu mümkün değil ortak zorla geçecek bu bir tesis olması ve mi var niçin? Tesis de sonunda meyve rahmde ya ortak zorla sizi bir rol piyano lobi ortak zorla. Sakat zorla skatsta çempion tesis çünkü nakamda uğurlu hidut gugunata kalta da ahal gazde biz თოთხმეტე ფინალი და წინ გვაქვს კიდევ 7 ფინალი და აი ამ ოქტაბზოლის პირველი გასა ოქტაბზოლის ერთი რაუნდი რომელშიც ხვდებიან ერთმანეთს ალი კალვიანი წითელი ფორმი თბილისი და რუსთაველი ლუკა კუბლაშვილი შეგახსენებთ რომ ამ ზონაში ამ ზონის ლიდერი არის სახელ ალახვევდოვი ევროპის 2019 წლის ევროპული თამაშების ფინალისტი მან უკვე მოიპოვა ლონდონის ოლიმპიადის საგზური და კიდევ სამი ჩვენი მოგვივე იძულებს ამ ლიცენზიის მოსაპოვებლად ეს სალიცენზიო ტურნირი გაიმართება 1-დან 9 ივნისამდე პარიზში და მესამე გადამწყვეტი რაუნდი ნახოთ აქ თუ შეიცვლება რამე მოქმედი ჯიოჯიობი თავი მოგვია საკმაოდ ფრთხილობს და ორივე შორი დისტანციიდან ამჯობინებს კრივს. ძირითადად მარცხენა ხელით მუშაობს, ისე ძირითად მარჯვენა ხელით დასვამდე საქმე ჯე ფაქტიურად ასმისო. ხა იძლებით პაუზა გვაქვს ვილების სამცავი გადმოუვარდა ალოიანს სამცივი პაუზის შემდეგ ბრძოლა გაგრძელდება და ახლობით 2 წუთი არის დარჩენილი ამ ოქტომბრის ბოლომდე რომელშიც არც ერთ სპორტსმენს რამე გამოკვეთილი უპირატესობა არ არ აქვს ძალიან გამიჭირდება იმის თქმა თუ ის მხარეს დაიჭერენ საჯარო შეიძლება არ არის გამოიცხული მაგრამ ბოლო ორმა წუთმა გააკვიო საქართველოს ჩემპიონის ვინაობა 52 კილოგრამამდე ზონით კატეგორიაში. ჯიჯი
საჯიობით რაბძოლებით ნახეთ თითქმის ყველა მსაჯების ერთ სანდო თითქმის ყველა სიმსაჯებმა ერთხმად გადაწყვიტეს გამარჯვებული სვინეობა, თუმცა იჭვიმებარება რომ აი ბრძოლაში ასე მოხდეს, იჭვიმა რომ მსაჯების აზრი გაიყოფა. საბჭო სანდოზე ცოტა მეტი არის ამ პირველი ფინალური ურთიერთობის დასრულებამდე და ხა ალოიანის შეტევა მიაღწია მიზანს. Ama bolu tutu. Ayam ის ძალიან დაძაბული ფინალისა. Sada ეხა შეტევა კუბლაშვილმა უშედეგოდ. ახლობ ზოლაში გადავიდა ორივე მოკრივე. შესაბამისად ეს შეტევაც უშედეგო იყო, ერთ-ერთი დათმო მიზანს ვერ მიაღწია. Და უკვე წამები რჩება ამ პირველი ფინალური ბრძოლის დასრულებამდე, თუ აღვწდები ახლა კუბლაშვილის დარტყმა გავიდა მარცხენათი. და გონგი. დასრულდა საქართველოს ჩემპიონატის პირველი ფინალური ორთაბრძოლა კაცებში, ეს იყო 52 კილოგრამი, ძალიან გამიჭირდება იმის, თქვა, ის მიანიჭებენ გამარჯვებას ფსაჯები, იქამდე შეკრულებ შემიძლია გითხრათ რომ გავიმეორო რომ ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს გიორგი სირბილაძემ და ნოდარ დარბაიძემ, ხოლო ვინ გახდა საქართველოს ჩემპიონატი ამას ახლა გამოაცხადებს ინფორმატორი, რომელსაც უკვე აქვს ხელს ფსაჯების ვერდიქტი. წითელი კუთხე ალი გალოიანე, რომელმაც უკეთესად ჩაატარა დასკვნითი მესამე რაუნდი და აი ამან გადაწყვიტა მისი უპირატესობა, ხუთივე მსაჯმა მიანიჭა მას გამარჯვება, ჩემპიონი გახდა თბილისელი ალი გალოიანი. ვერცხლის მედალი მოიპოვა რუსთაველმა ლუკა კუბლაშვილმა და ჩვენ წინ გვაქვს ახლა